გორის მერის მოადგილეებმა თანამდებობა დატოვეს. განცხადება ამის შესახებ ერასტი ელიჯარაშვილმა და პაატა ივანიშვილმა დღეს დილით გააკეთეს. როგორც ისინი ამბობენ, მათგან თანამდებობის დატოვებას დაჟინებით მოითხოვდნენ. თუ ვინ ახდენ და ზეწოლას, ამაზე კონკრეტულად არ უსაუბრიათ. მათივე განცხადებით არსებობს თანამდებობის პირთა სია, რომელთა გათავისუფლებაც უახლოეს დღეებში მოხდება. ელიჯარაშვილი და ივანიშვილი ამბობენ, რომ გახარიას გუნდს უერთდებიან. Minda gavaketo განცხადება და გაცნობებთ, რომ პირდაპირ გთხოვენ თანამდებობის დატოვებას. თანამდებობა ჩვენი თვითმიზანი არ არის და არც გამოვეკიდებით მას. ჩვენ ტოვებთ თანამდებობას. მართლ პარტიას მინდა ვუთხრა, რომ ხელი არ დააკარონ მერიის თანამშრომლებს, საჯარო მოხელეებს, რომელთა სიაც აქვდა აპირებენ მათ გაშვებას. ჩვენ გორელებს, გორს, დავეხმარებით გიორგი გახარიას გუნდთან ერთად. ვემზადებით თვითმართველობის არჩევნებისთვის, სადაც აუცილებლად გავიმარჯვებთ. დაჟინებით მოითხოვენ დავტოვოთ თანამდებობა. რა თქმა უნდა, ჩვენ სკამებს და თანამდებობის გამოკერილები არ ვართ. ჩვენ დავტოვებთ თანამდებობას. უბრალოდ ერთი რამე მინდა ვუთხრა ჩემ თანაქალაქელებს, ჩემ გორელებს. ჩვენ ვრჩებით თქვენ სამსახურში, თქვენ გვერდით. ჩვენ უერთდებით ბატონ გიორგი გახარიას გუნდს. მივიღებთ ადგილობრივ თვითმართველობის არჩევნებში მონაწილეობას, სადაც ერთხმად გავიმარჯვებთ. ძალიშნელოვანია ეხლა ეს დეტალი, იმიტომ რომ ამ პირდაპირ ამბობთ, რომ მუქარები არის თქვენს მიმართ. ვინ ახორციელებს ამ ზეწოლას? ამას შემდგომ მოგახსენებთ. გორის მერი კოტე თავზარაშვილი ამბობს, რომ მოადგილეები მისი ბრძანების საფუძველზე გათავისუფლდნენ. მიზეზად კი მათი მხრიდან, როგორც თავზარაშვილი ამბობს, კონკრეტული პიროვნების რეკლამირება ხდებოდა. ასევე ისინი ცდილობდნენ მერიის სხვა თანამშრომლების გადაბირებას. განთავისუფლებული ადამიანები, რომლებიც დღეს განთავისუფლდნენ, გარკვეული ბოლო პერიოდში, გარკვეული დროის განმავლობაში ეწეოდნენ გარკვეული პიროვნების რეკლამირებას და მოუწოდებდნენ თანამშრომლებს, რომ გადასულიყვნენ მის მხარეზე. იმის მაგივრად, რამდენი გამოწვევები გვაქვს ჩვენ ქვეყანაში და მათ თავის საქმე ეკეთებინათ, ისინი ამ საქმით იყვნენ დაკავებულები. ამიტომაც აქედან გამომდინარე, იცით, რომ მოსახლეობას ძალიან ბევრი პრობლემა გააჩნია ამ პერიოდში და ჩვენ ვერ დაუშვებით, რომ ესეთი ადამიანები ყოფილიყვნენ ესეთ მაღალ თანამდებობაზე. ამიტომაც მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, რომ ეს ხალხი გამოიტანოს. თქვენ გაათავისუფლეთ ეს ადამიანები? არა, ჩემი ბრძანებით ისინი განთავისუფლდნენ. ბატონო, უკმაყოფილოები მათი მუშაობით ჩვენ? მე უკვე აღნიშნე, რომ ისინი ბოლო პერიოდში ეწეოდნენ სხვა საქმიანობას, რაც მის მაგირად, რაც მათ უნდა შეესრულოს. ბატონო, მაგ განაცხადეს, რომ არსებობს გარკვეული სიები, ადამიანების გათავისუფლება, კი. არა, ეს ამბავი რეალურია. არა, არავითარი სიები არ არსებობს, არაფერი პირიქით. ჩვენ მე მივიღე გადაწყვეტილება, რომ ეს ორი მოადგილე განთავისუფლებული იყო იმ მიზეზების გამო, რომელიც მოახდინა. პაატა ივანიშვილი ყოფილ სამუშაო ოთახში მაშინ ჩავწერეთ, როცა ის საკუთარ ნივთებს ალაგებდა. მისი თქმით, არა მხოლოდ მასზე, არამედ მისი ოჯახის წევრებზეც ხდებოდა ზეწოლა, რათა დაეტოვებინათ თანამდებობა, რაც გორის მერმა უარყო. ერთს გავაკეთებ, რომ ჩვენ არ ვიდივართ, ჩვენ მოვდივართ. ერის წამებას გეკმაქ თქვენი სამუშაო ოთახიდან? რა თქმა უნდა, რა ჩემთვის ჩემია, წავიღებ. რაც არა, რა თქმა უნდა, რაც ჩემია და დავტოვო. მალე დაბრუნდებით, როგორ ფიქრობთ? შემდგომ მიეტაპიკიჩვენებს სამყაროს. კოტე თავზარაშვილს ესაუბრეთ ალბათ თქვენ. რამ ინფორმაცია რა გითხრათ ამ თქვენ რა უთხარით? შემდგომ გავაკეთებ ამაზე კომენტარი. ყველა იყო ზეწოლები თქვენზე? მოთხოვნა იყო, რომ დაგეტოვებინა თანამდებობები. ვისგან იყო ჩვენზე და ჩემი ოჯახის მიმართ? ვისგან იყო ეს? თქვენი ოჯახის წევრებიც არიან დასაქმებულები საჯაროდ? ჩემი ოჯახის წევრები ჩემი აქ მოსვლამდე 4 წლით ადრე არიან კონკურსით დანიშნულები. ეს არის ჩემი დისკმარი, რომელიც მუნიციპალიტეტშია. მეორე, 4 წლით ადრე, სანამ მე მოვიდოდი, ეს მამაჩემი, რომელიც არის სპეციალისტი, დაჟინებით მოითხოვნა, რომ დაეტოვებინა თანამდებობა. ისინი სწავლობენ თანამდებობებს? რა თქმა უნდა. ვის მხრიდან იყო წამოსული ეს ზეწოლა და ამას შემდგომ მოგახსენებთ. პატაიბანიშვილი არსებობს მის ოჯახის წევრებსაც მიმდინარეობს ზეწოლა და ამას კონკურსის წესით არიან, იმის მიუხედავად რომ კონკურსის წესით არიან დანიშნულები, მათ თხოვენ რომ დატოვონ პოზიციები. არა, არავის არავის არაფერი არ უთხოვია.
კონკურსის წესი ვინც არის და მას კანონი იცავს და გორის მერის მოადგილეების მიერ თანამდებობების დატოვების შესახებ საუბარი მას შემდეგ დაიწყო, რაც გორისა და კასპის მაჟორიტარმა დეპუტატმა გიორგი ხოჯევანიშვილმა ქართული ოცნება დატოვა და გახარიას გუნდ შეუერთდა. სწორედ მის კადრებად და გუნდის წევრებად მოიაზრებოდნენ ერასტი ელიჯარაშვილი და პაატა ივანიშვილი. კითხვა მოადგილეების შესაძლო გათავისუფლებაზე კოტე თავზარაშვილს რამდენიმე დღის წინ დაუსვით, რაზეც მერმა ვრცელი კომენტარი გააკეთა და ასე გვიპასუხა: არაფერს არ ვაპირებ, არავის განთავისუფლებას არ ვაპირებ, მე არ მესმის რატო ხოჯევანიშვილის კადრები, რომელია ჩემთან ვთქვათ, მოადგილეებზეა საუბარი? არც ერთი მოადგილე არ არის იგი ხოჯევანიშვილის კადრი. ის არის ჩემს მიერ დანიშნული, ესენი არიან ჩემს მიერ დანიშნული ხალხი და ჩემთან დარჩებიან. არ ვიცი ხა დღესდღეობით ჩემთან არის მომავალში თუ რაღაცა ვუყოთ, მაგას ვერ გეტყვით, მაგრამ არ ამგონია ჩემთან იქნებიან და ჩემთან გააგრძელებენ იმ სამუშაოების შესრულებას, რომელიცაც ჩვენ რეაბილიტაციას უწოდებთ, შენებლობას უწოდებთ და იმ პროგრამების განხორციელებას, სოციალური პროგრამების განხორციელებას, რომელსაც ჩვენ ძალიან ბევრი რაოდენობით ვაკეთებთ. რაც შეეხება პრემიერის და პოლიციაბჭოს ხდომაზე გადაწყვეტილებას, თუ ჩაგახედი საქმის კურსში, რომ რეგიონებში უნდა განხორციელდეს გარკვეული საკადრო ცვლილებები. იცით რა, საკადრო ცვლილებები, მაგრამ რატო? მე თუ არ ვერ ვხედავ რომ რაღაცა ვინმე გასაშვებია, გასათავისუფლებელია, მე არანაირად არ ვაპირებ ამ იმაში ჩავერთო. იმიტომ რომ მე გეუბნებით დაკომპლექტებული თითქმის ყველა იყო ჩემი. პარტიამაც რომ მოითხოვს, მაშინაც არ აკეთებს. არა, არა, რა თქვი ახლა, ჯერ ერთი მოითხოვს, ესე არ არის, მათ კანონი იცავს. მოადგილეებზე არ მაქვს საუბარი, სხვა თანამშრომლებზე. მოადგილეებზე გეკითხები. მოადგილეებზე, ისე გიმეორებთ, რომ ეს არის ჩემს მიერ დანიშნული კადრი და ჩემი მოადგილეები, ჩვენ ერთად ვიწევს მუშაობა, კიდევ ვიმეორებ და ასევე გავაგზავნებ. არ ვიცი, მომსაბჭოზე არ შეხებია თქვენი მოადგილეების გათავისუფლების საკითხი. ჩემთან არა. არა. ცნობისთვის, გორის მერის მოადგილეები თანამდებობაზე 2019 წელს დაინიშნენ. თუ ვის დანიშნავს მათ ნაცვლად კოტე თავზარაშვილი, დღეს ამ კითხვაზე მერს არ უპასუხია.